Are rusul canons am curis განმავლობაში საზოგადოება მართლა წარმოუდგენელი მამაცობაა ჩვენა და ახლა ჩვენი სტუმარი არის ნინო ლომჯარია ყოფილი სახალხო დამცველი დიდი მადლობა ნინო რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი თქვენ აი სახალხო დამცველობის პერიოდში არაერთი აქციისთვის თვალი გიდევნებიათ და შეიძლება ითქვას რომ რაღაცნაირად გავრილობის ღამის შემდეგ ჩვენ ყოველთვის ვამბობდით რომ სადარიან ახალგაზრდები სადარიან სტუდენტები და ეს რაღაც საპროტესტო მუხტი არისო მაგრამ ახლა რაღაცნაირად ერთიანად იფეთქა ამან და გამოვიდა ამდენი ახალგაზრდობა ხო Gen Z ეგრეთ წოდებული. Აი რა სიტყვით რატომ მოხდა ეს ყველაფერი? Თქვენ რას უკავშირებთ და შემდეგ აი ეს გამარჯობა რომელიც ამ ბავშვებმა მიაღწიეს ხომ რეალურად? Მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Რატომ მოხდა? Ალბათ მოხდა იმიტომ რომ საზოგადოებამ გაიგო რომ სინამდვილეში ეს კანონპროექტი არ იყო ჩვეულებრივი რიგითი კანონპროექტი, თუნდაც იქიდან გამომდინარე როგორ იქცეოდნენ თვითონ უმრავლესობის წევრები, მიუხედავად წინააღმდეგობისა სამართლებრივი არგუმენტებისა რამ დენად, ასე ვთქვათ, ძალმომრეობის გზით, მათ შორის საკომიტეტო განხილვებზეც გაქონდათ ეს კანონპროექტი და საზოგადოება მიხვდა, რომ სინამდვილეში ეს კანონპროექტი იყო არა გამჭვირვალობაზე, არამედ ეს იყო კანონპროექტი, რომელიც ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ წესწყობილებას გადააქცევდა ავტორიტარიზმად და ეს იქნებოდა დიდი რუსული კედელი ჩვენსა და ევროკავშირს შორის, რაც დაქტოვებდა რუსულ ორბიტაზე. Ამას დაეხმარა, რა თქმა უნდა, საერთაშორისო გამოხმაურება იმიტომ რომ სწორედ საერთაშორისო გამოხმაურების შემდგომ იგრძნო საზოგადოებამ რომ ეს არის პრობლემა დანარჩენი მსოფლიოსთვის და არის წინააღმდეგობა ეს კანონი საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე და რაც თავარია მე ვფიქრობ რომ ხელისუფლებამ ვერ ისწავლა თუნდაც აი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიიდან ვერ გამოიტანა დასკვნები რომ ქართველი ხალხი ყოველთვის ერთიანდება როდესაც მათ თავისუფლებას და მათ უფლებებს ექნება სერიოზული საფრთხე. Ანუ ეს არ იყო პროტესტი არც სოციალურ თემებზე, არ იყო არც გაჭირვებაზე, უმუშევრობაზე, თუნდაც ემიგრაციაზე და ასე შემდგომ, რაც ძალიან აწუხებს საზოგადოებას. Ანუ საზოგადოება აღშფოთდა, როდესაც დაინახა საფრთხე მათი თავისუფლების შესახებ. Და ეს საფრთხე მოდიოდა სწორედ რუსეთიდან, ვინაიდან გამოხმაურებებიც ცხადყოფდა, ხო, რომ ერთადერთი მხარდამჭერი ამ კანონპროექტს ყავდა რუსეთი და მთელი დანარჩენი სამყარო იყო წინააღმდეგი და ასევე ფიქრობ, რომ ძალიან ასე ვთქვათ მაპროვოცირებელი აი მახშფოთების კულმინაციის იყო ის რომ ხელისუფლება ეს დემონსტრაციულად საჯაროდ დაგპირდა რო კანონპროექტს განიხილავდა ხუთშაბათს და ამ დროს სამშაბათს ყველა იგრძნო რომ ყველა მოგვატყუეს ანუ საჯაროდ გამიზნულად მოგვატყუეს და აქ ხალხი მიხვდა რომ რაღაცა მართლა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ხდებოდა და თავი იგრძნეს მოტყუებულად და შეურაცხყოფილად. აი კაპიტან ნინო თქვენ ახსენეთ რომ საზოგადოება იმითაც მიხვდა რომ საერთაშორისო საზოგადოება იყო ასეთი აქტიური და მართლა რაღაც განსაკუთრებული ხდებოდა და ეხლა როდესაც ეს კანონპროექტი გაწეული არის უკვე ყველა გვილოცავს და ერთადერთი რუსებს აქვთ ასე ვთქვათ ისტერია შეიძლება ითქვას ამაზე და ლავროვიდან დაწყებული თითქმის ყველამ გააკეთა განცხადება. თქვენ რა სიტყვით, რატომ მოდის დღეს თანხვედრაში რუსეთის პოზიცია და ქართული ოცნების პოზიცია და რატომ არის ყველა დანარჩენი მეორე მხარეს და ყველა ამბობს რომ ეს ყველაფერი კარგია და მსგავსი კანონპროექტი დაუშვებელია და მხოლოდ რუსები და ქართული ოცნება რატომ საუბრობენ იმაზე რომ ეს გამჭვირვალობის ბჭყალებში თითქოს კანონპროექტი აუცილებელი იყო თურმე. Დიახ, მე რაც ვნახე ლავროვმა, პესკოვმა და რუსული კრემლის პროპაგანდისტმა მარგოს მარგარიტა სიმონიანმა, ესე იგი აჩვენეს ძალიან დიდი ჩახედულობა ამ პროცესებში და თვითონ კანონპროექტის შინაარსებიც კი იცოდნენ და დეტალებიც იცოდნენ და მხოლოდ ისინი აღშფოთდნენ იმაზე, რომ საქართველოში არ მოხდა ამ კანონის მიღება, ისინი აღშფოთდნენ იქიდან გამომდინარე, რომ სწორედაც ეს კანონპროექტები და მათი სულისკვეთება იყო რუსული და შესაბამისად ჩავარდა გეგმა, რომ საქართველო დამსგავსებოდა რუსეთს და ეს კანონპროექტი აღმართულიყო ჩვენსა და დასავლურ ცივილიზაციას შორის, როგორც დიდი რუსული კედელი, მომწყინდება ამ სიტყვის გამეორება და ეს მათ ალბათ ჭირდებოდათ, როგორც მათი წარმატების ერთ-ერთი მაგალითი იმ მოცემულობაში, როდესაც რუსეთი აგებს უკრაინაში და არის დარჩენილი მარტო მთელი სამყაროს წინაშე შერცხვენილი და აგრესორი სახელმწიფო და ალბათ მათ ეგონათ, რომ ეს
საქართველო მათთვის იქნებოდა რაღაცა ერთ-ერთი წარმატების მაგალითი, რომ აი რუსული გავლენები და რუსული კანონები და რუსული იდეოლოგია, რაც არის დაფუძნებული იმაზე, რომ დასავლეთი არის მტერი, წარმატებულად განხორციელდა საქართველოში, ქვეყანაში, სადაც 30-წლიანი დამოუკიდებლობის ისტორიის განმავლობაში უამრავი დასავლური ინვესტიცია და კეთილი საქმე გაკეთდა. Თუმცა ხელისუფლებამ ალბათ ასევე ვერ გათვალა ის, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში დასავლური სიკეთეები მიწვდა ყველა მოქალაქეს სხვადასხვა ფორმით. Ალბათ არასწორი იყო ის, რომ ამისი პოპულარიზაცია ან რეკლამა ან მუდმივად საზოგადოებასთან საუბარი არ ხდებოდა რამდენ რამეს გვიკეთებს ჩვენ ევროკავშირის წევრები, დემოკრატიული სამყაროს ასე ვთქვათ ქვეყნები. Ალბათ ეს უნდა შევახსენოთ საზოგადოებას და ამაზე უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, თუმცა საერთო ჯამში ეს არ არის ეპოქა, სადაც ინფორმაციის ზეწდომა არის დახურული, არის სრულად თავისუფალი ინტერნეტი, სოციალური ქსელები და ეს იკეთეები ან საკუთარი თვალით ნახეს მოქალაქეებმა, ან თავად სხვადასხვა ფორმით მიწვდათ. ამიტომ ყველა საკუთარ თავზე მიიღო, რა თქმა უნდა, და ყველა დაფიქრდა იმაზე, რომ ეს რომ ასე არ ყოფილიყო, რამდენად არ ექნებოდათ მათ შესაძლებლობა ან სწავლის, განვითარების, პროფესიული განვითარების, სოფლის მეურნეობაში გარკვეული პროექტების განხორციელების, ბიზნესის დაწყების, წარმოების, ანუ ყველა მიგრძნო, რომ თითოეულ მათგანს, მათ შვილებს შეეხებოდა და აღიმართებოდა ესე ძალიან დიდი ბარიერი მათი მომავალი განვითარებისთვის. Კაპიტან ნინო, ერთიც არის ხომ, აი თქვენ როდესაც პირადადეც იცნობთ ხომ ქართული ოცნების წევრებს და მათაც ხომ იცოდნენ, რომ რასაც აკეთებდნენ, რაზე მიდიოდნენ ამ ყველაფრით. Ერთი არის პოლიტიკური დავალება, რა შეიძლება ქონდეს, მაგრამ მეორე არის, რომელიც იყო რაღაცნაირად წყალგამყოფი, წითელი ხაზი იყო, ამის იქით მართლა აღარაფერი აღარ არსებობს და მე ბევრი დეპუტატი ვნახე ოპოზიციიდან, როდესაც ეს კანონი მიიღეს, როდესაც სტიროდნენ ჩვეულებრივად, რომ ეს იყო მართლაც დამღუპველი ქვეყნისთვის. თვითონ აი რას ვუყურებდით და ვუყურებთ ამ დღეების განმავლობაში, რომ თითქოს ზოგიერთი ბოდი სიხდის, მეგრემ შემდეგ ქრება ეს პოსტები სოციალური ქსელიდან და ასე შემდეგ. Რეალურად რა გააკეთა ამით ქართულ მოოცნებამ? Მე ვიცნობ დიახ დეპუტატებს, მათ შორის რამდენიმე მათგანს ვიცნობ ჩემი წარსული საქმიანობა და გამომდინარე იმიტომ, რომ ისინი მუშაობდნენ დასავლურ ფონდებში, იყვნენ დონორები, იყვნენ ამ ფინანსების მიმღები, პირები, მოსარგებლეები, ამ დაფინანსებით უსწავლიათ საზღვარგარეთ, მიუღიათ ხარისხი და ასე შემდგომ. ამიტომ ბოლო წუთამდე გულწრფელად მჯეროდა, რომ ეს ადამიანები ამ კანონ პროექტს არ დაუჭერდნენ მხარს და არ იტყოდნენ, რომ ისინი წარსულში თორმე იყვნენ აგენტები და იყვნენ დაკავებული სახელმწიფოს ძირგამომთხრელი და მტრული საქმიანობით და აი ამ იარლიხს მიაწებებდნენ, აი ამ კანონ პროექტზე მხარდამჭერით მათ ყოფილ კოლეგებს და მეგობრებს. ვერ გეტყვით, მე არ ვყოფილვარ არასდროს პარტიაში, მით უმეტეს აი ახლა ამჟამინდელ მდგომარეობაში ვყოფ ქართულ ოცნებაში, არ ვიცი რატომ არ შეაღწია აი ამ საზოგადოებრივმა განწყობებმა თავის დროზე და არ ვიცი, არ მაქვს პასუხი იმაზე, მათ მართლა დაიჯერეს, რომ ეს იყო კარგი და სახელმწიფოსთვის სასარგებლო კანონ პროექტი, თუ უბრალოდ იქ ისეთი პოლიტიკური წესრიგია, რომ არც ერთ დეპუტატს არ შეუძლია განსხვავებული აზრის თქმა, ან ვისი ეშინიათ მათ. Არ ვიცი, მე ამის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ მაქვს, თუმცა ყველამ ყველაფერი ვცადეთ, მე ვფიქრობ, რომ მათთვის მიგვეწვდინა ხმა, რომ არ დაეშვათ ეს შეცდომა, რაც მათთვის იქნებოდა პირველ რიგში ძალიან საბედისწერო ვიტყოდი, ან ტრაგიკული შეცდომა იქნებოდა მათი ცხოვრების განმავლობაში. თვითონ აქციებზეც მინდა რომ აუცილებლად კითხოთ, იმიტომ რომ რაღაც აქციები ვნახეთ, როდესაც ახალგაზრდები, რომელსაც შლიდნენ და ვერ შლიდნენ, ასე ვთქვათ, გაზის კაფსულებს გადაუგდებდნენ, მოვიდოდნენ გონს, მორბოდნენ ისევ უკან და ასე შემდეგ, ხომ? რასაც უყურებდით თქვენ, არაერთ აქციას აკურდებოდით ამ ხვთვის განმავლობაში, სად იყო ძალის გადამეტება, სად არისო ძალის გადამეტება და ძალოვანმა უწყობამ სად, რა ნაწილში გადაამეტა, როდესაც ასე იქცეოდნენ ისინიც? ეს იყო ბოლო წლებში სხვათაშორის ყველა აქციაზე მეტნაკლებად ეს იყო სახალხო დამცველის მიერ, მაშინ როცა მე ვიყავი ხაზგასმული
და დაფიქსირებული, რომ მაშინ, როდესაც რაღაც ცალკეულ ინციდენტებს აქვს ადგილი შეტაკებებს, თქვა სპეცრაზმს და აქციის მონაწილეებს შორის, აი ამას იყენებს ხოლმე მიზეზად ძალოვნები, რომ მთლიანად, ანუ სრულად დაშალონ მშვიდობიანი აქცია, რაც არის წინააღმდეგობაში ყველა საერთაშორისო სტანდარტებთან და ეწინააღმდეგება შეკრების და გამოხატვის უფლებას, იმიტომ რომ იგივე ეუთოს ოდირის სტანდარტები თუ სხვა საერთაშორისო დოკუმენტები ამბობს, რომ ცალკეულ თქვათ ადგილას თუნდაც რაღაცა ძალადობრივი დაპირისპირება არ არის საფუძველი იმის, რომ შენ მთლიანად სრულად გაწმინდო და ძალის გამოყენებით დაშალო სრულიად მშვიდობიანი აქცია. ამიტომ მე ეს დავინახე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ზოგადად, როდესაც ანუ ძალის გამოყენებას აქვს ადგილი, პოლიციას აქვს გავლილი და არსებობს დამტკიცებული ტაქტიკა და მიდგომები და წესები ამის შესახებ. და ერთ-ერთი მთავარი წესი არის ის, რომ შენ სპეცდანიშნულების რაზმი არ უნდა გამოიყენო იმ დროს, თუ შენ იცი, რომ ამას მოყვება გარკვეული, ესე ვთქვათ, გაღიზიანება, აგრესია და შეტაკება. ანუ რეალურად მე რაც დავინახე, იყო ის, რომ პოლიციამ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეცრაზმი გამოიყვანა და დააყენა, აი ძალიან გაბრაზებული, ძალიან ადამიანების წინაშე და რეალურად პროვოცირება გაუწია აი ამ ადამიანების აგრესიას მათ მიმართ, იმიტომ რომ აი სხვა ქვეყნებშიც, იმიტომ რომ მე რო ვიყავ სახალხო დამცველი, ჩვენ ეს პრაქტიკა შევისწავლეთ სპეციალურად, აი პოლიცია როგორ სხვა ქვეყნებში როგორ შლის აქციებს და პირველი წესი არის ის, რომ არასოდეს პოლიცია, ანუ ახლოსაც კი არ უნდა მივიდეს დემონსტრანტებთან, თუ არ არის აუცილებლობა. ანუ თუ შენ პოლიციას, ანუ სპეცდანიშნულების წარმომადგენლებს, რომლებიც ძალიან აგრესიული ვიზუალით გამოირჩევიან, ახლოს მოიყვან დემონსტრანტებთან, ეს აუცილებლად გამოიწვევს ვიღაცა ანქვას, ეს ვიღაცა გაბრაზდება, ვიღაცა ცუდ სიტყვას ეტყვის, ანუ ეს არის ბუნებრივი რეაქცია. ამიტომ პროვოცირება მოახდინა. ამიტომ რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო მათი მხრიდან ან განზრახავარაუდოდ გაკეთებული, რომ რაღაცა პროვოცირება და დაპირისპირებაში შესული იყო სპეცრაზმი მოქალაქეებთან და შემდეგ ეს გამოიყენეს იმისთვის, რომ მთლიანად ორ შემთხვევაში დაეშალათ, ორი დღის განმავლობაში დაეშალათ სრულიად მშვიდობიანი აქცია, რაც ვფიქრობ, რომ იყო. თუმცა ასე მარტივადაც ვერ დაშალეს, იმიტომ რომ ჩვენ ნახავთ ჩვენი ზი, რომელიც იყო სიახლე, რომ საოცარი ამბავი მოაწყვეს. ამ იყო საოცრება, რაც ჩემთვის იყო პირველი შემთხვევა, როდესაც აი ჩემი თვალით უყურებდი, როგორ შლიდნენ და ადამიანები გადადიოდნენ სხვა ადგილას, გადმოდიოდნენ, ბრუნდებოდნენ უკან და რაც თავარი აი აქციის მონაწილეები ადაპტირდნენ, როგორ არ დაშავდნენ, თქვათ, გაზის გამოყენების, წიწაკის სპრეის გამოყენების და წყლის ჭავლის გამოყენების დროს და აი თითქოს ისწავლეს აი ამ წინააღმდეგობასთან, ესე ვთქვათ, უსაფრთხოდ გამკლავება. ქალბატონ ნინო, აუცილებლად უნდა გკითხოთ ამ 7 მარტის 7-8-9 მარტის მოვლენება, რომელმაც გადაფარა ახალი სახალხო დამცველის არჩევა და თქვენ ერთ-ერთი პირველი განცხადება, რაც გააკეთეთ, იყო ის, რომ ეგრეთ წოდებული აგენტების კანონთან დაკავშირებით აუცილებლად ძალიან მკვეთრი პოზიცია უნდა ქონდეს მას და მე როგორც მთავარი არქივის წარმომადგენელი და ჟურნალისტი აუცილებლად მინდა გკითხოთ ასევე ნიკა გვარამიასთან მიმართებით, მას არ აქვს ესეთ ცალსახა პოზიცია, იმიტომ რომ პოლიტპატიმარმა ნიკა გვარამია მას მიმართა, რომ ვარ თუ არა მე პოლიტპატიმარი და მას ეს ეხიათ ლევან იოსელიანს ამასთან დაკავშირებით არ უთქვამს. თქვენ რა სიტყვით, არის თუ არა მისი პოზიცია დღეს მკაფიო ნიკა გვარამიასთან მიმართებით? პირველ რიგში ვიტყვი, რომ სახალხო დამცველმა უკვე შეაფასა ნიკა გვარამიას საქმე, არსებობს დასკვნა კვალიფიციური სამართლებრივი არგუმენტაციით, სადაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ნიკა გვარამიას საქმეში არსებობს პოლიტიკური მოტივები და ის ექვემდებარება პოლიტიკური პარტიის პოლიტიკური პატიმრის სტატუსის მინიჭებას. ამიტომ თუ არ ვიცი ლევან იოსელიანი იფიქრებს განსხვავებულად ან სხვაგვარი შეფასება ექნება, მაშინ მას უბრალოდ მოუწევს, რომ ეს დასკვნა შეცვალოს და ახალი სამართლებრივი დასკვნა წარმოადგინოს, სადაც განსხვავებული სამართლებრივი არგუმენტაცია იქნება წარმოდგენილი, რაც ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელია, იმიტომ რომ იმ ოფისში მუშაობენ ისევ ის ადამიანები იგივე ღირებულებებით, იმ ესე ვთქვათ რწმენით, როგორც გაკეთდა ეს დოკუმენტი და ეს დოკუმენტი მე არ შემიქმნი, ეს დოკუმენტი შექმნა აპარატის კვალიფიციურმა თანამშრომლებმა ძალიან ხანგრძლივი მუშაობის შედეგად, მე უბრალოდ გამომიტანე შეასრულების შემდეგ და თქონდა ჩვენ ბოლო წუთამდე ველოდებოდით ორივე ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას და ამის შემდგომ ანუ შევიმუშავეთ ეს დოკუმენტი უბრალოდ პირველი შემდეგ და მერე მეორეც შევისწავლეთ. ამიტომ ის ასე არ ამგონია რომ იყოს ეს დაფიქსირებული აქვს უკვე სახალხო დამცველის აპარატის პოზიცია, თუმცა ნუ მისი პირადი დამოკიდებულება როგორ იქნება
იქნება, ამას ნამდვილად ვერ გეტყვით. Აი, ერთი რამე ცალსახარის, რომ მან აქცენტი გააკეთა თავის განცხადებაზე, სასჯელზე და არა ბრალზე. Და თქვენ, როდესაც აკეთებდით განცხადებას, სახალხო დამცველი ყოველთვის ამბობდა, რომ ბრალი იყო საერთოდ აბსურდული, უსაფუძვლო და მსგავსი რამ არც უნდა მომხდარიყო. Რა თქმა უნდა, ჩვენი დასკვნა ეხებოდა ბრალის აბსურდულობას და სწორედ ამაზე ვსაუბრობდით, რომ თავად ნიკა გვარამია საქმეში არსებული ბრალი, რაც გამოიხატებოდა კონკრეტულ ქმედებაში, არ იყო საერთოდ სისხლის სამართლის დანაშაული შემცველი და ეს საქმე არა სისხლის სამართლის განსჯადობას, არამედ ყველაზე დიდ შემთხვევაში რაღაცა სამეწარმეო სამართლის დავის საგანი უნდა ყოფილიყო და არა სისხლის სამართლის განსჯადის საკითხი. ასე ვსაუბრობდით მტკიცებულებების არასაკმარისობაზე და აქედან გამომდინარე იყო ჩვენი დასკვნა და არა მხოლოდ ის, რომ რაღაც რატომ არის კონკრეტული სასჯელის ზომა გამოყენებული მის მიმართ. Და კიდევ ერთი, ჩვენი შემდგომი სიუჟეტი უნდა იყოს იმ რეპრესიებზე და იმ უქარაზე, რომელიც მოდის შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, სწორედ ახლა დემონსტრანტების მიმართ და თქვენ რა სიტყვით, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოვიდა გუშინ და გააკეთეს განცხადება, რომ კიდევ ყველამ, ვინც ძალას გადაამეტა ძალოვანი უწყების წარმომადგენლების მიმართ, დაისჯებიან ისინი მთელი სიმკაცრით და ამ დროს თვითონ ძალოვანი უწყებების მიმართ არაფერი რომ არ ხდება, ეს პრაქტიკა ისევ რომ გრძელდება და ისევ რომ დაიწყეს საუბარი რაღაც სახელმწიფო გადატრიალების საქმესთან მიმართების და ასე შემდეგ, ბესო გაზდელიანის სახლში შევიდნენ ნაციონალურ მოძრაობის პოლიცსაბჭოს წევრია. აი, იგივე ხელწერა, რომელიც ქართულ ოცნებას აქვს, როგორ ჩანს ეს ყველაფერი გარეგან? Მე მივმართავდი შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ პირველ რიგში მათ დაიწყონ, მათ არა, პროკურატურამ დაიწყოს გამოძიება სამართალდამცავი ორგანოების მიერ ჩადენილი დანაშაულების. Მე ვიცი, რომ მათ შორის სახალხო დამცველის აპარატმა სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, რომელიც არის დამოუკიდებელი საგამოძიებო სამსახური თავისი მოწყობით, გადაუგზავნა ეს ინფორმაციები და მან უნდა დაიწყოს თქვა ცალკეული საკითხების და ინციდენტების შესწავლა. ამიტომ პირველ რიგში სახელმწიფომ ჩვენ უნდა გაქვს ეს პასუხი, ვინ არიან ის სამართალდამცავები, რომლებიც არაერთ კადრში ფიზიკურად უსწორდებიან მოქალაქეებს, რომლებიც არ წარმოადგენენ საფრთხეს მათთვის და მათ არანაირი ლეგიტიმური საფუძველი არ ქონდათ, რომ ძალა გამოეყენებინათ, მაგალითად წაქცეული მოქალაქეებისათვის ჯგუფურად, ან დაეკავებინათ ძალის გამოყენებით ადამიანები, რომლებიც მშვიდობიანად, მშვიდი განზრახვით იმყოფებოდნენ იქ. ასევე უნდა იყოს შესწავლილი თვითონ დაშლის დროს, ვინ გასცა უკანონო ბრძანებები. მათ შორის კონკრეტულ შემთხვევებზე მე მაქვს ინფორმაცია, რომ მაგალითად წყის წყლის ჭავს ურევდნენ შიგნით წიწაკის სპრეის და ისე. ხო, ეს თქვენ მედიამაც გავრცელა და აქ მინდა გითხრათ, რომ ყველა საშუალებას, რასაც პოლიცია იყენებს დაშლის დროს, აქვს თავისი დანიშნულება. მაგალითად წყლის ჭავს იყენებ, როდესაც შორ დისტანციაზე გინდა დაშალო ადამიანი. სპრეის დანიშნულება არის ის, რომ თუ უახლოვდება პოლიცია ადამიანი, რომელიც საფრთხეს წარმოადგენს, მისი განეიტრალება მოახდინო. ანუ ეს არის მოკლე მანძილისთვის, ანუ ის არ უნდა გამოიყენო, თუ ადამიანი შენთან ახლოს არ მოდის და როდესაც ორ საშუალებას ერთმანეთს ურევ, ეს არის არალეგიტიმურია, იმიტომ რომ შენ რეალურად სხვადასხვა დანიშნულების საშუალებას ერთმანეთში ურევ და უფრო სასტიკი ფორმატ, ანუ უფრო სასტიკ, ანუ გრძელ დისტანციაზე იყენებ წიწაკის სპრეისაც და წყლის ჭავსაც, რაც არის ჩემი აზრით, ასე ვთქვათ, არა კანონიერი და მე ვიცი, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა დაიწყეს გამოყენებული ძალის პროპორციულობის და კანონიერების შესწავლა და დარწმუნებული ვარ, რომ აი თითოეულ ინციდენტს მოყვება სამართლებრივი გაგრძელება. ძალიან დიდი მადლობა. ნინო ლომჯარია ყოფილი სახალხო დამცველი იყო ჩვენი სტუმარი.